Sezonul bolo gadacemas mdzime tragediit viçqebt. Shemzarav ambavs Gudaurshi 9 mskvarpli hqavs. Turisti, romelis paraplanis instruktortan ertad xevshi chavarda da samasholob ertfrenshi mqopi 8 adamiani. Ekipajis 4 tsevri. Shinagan sakmeta saministros sagangebo situatsiebis martvis samsakhuris 2 mashveli. Jandatsvis saministros sagangebo situatsiebis koordinatsiisa da gadaudebeli dakhmarebis tsentris 2 medikosi. Vertfrens, romelis Gudaurshi chamovarda politsiis polkovniki. 35 წლის სტაჟის მქონე მფრინავი ზაზა ლორია მართავდა. Tragedieps, glovis dghebat kceul sakartveloshi, legitimuri da auchilebelia davsvat shemdegi kitkhvebi. Ratom ar qvaws spetsializirebuli samashvelo tanamedrove vertfrenebi. Politikuri motivebit ratom tkva kartulma otsneba moari superpumebze. Tqis khanzrebis dros ratom vkhiraob sva kveqnis vertfrenebs da kidev ramdeni sitsotskhlis shemdeg. Ramdeni tselitsadi unda iprinon mashvelebma nakhvari saukunis mirvebit. Kartuli ოცნების troll botoba ახლა Gudauris tragediaze დაწერილია ნათქვამი კრიტიკული სიტყვის გამო თავს ესხმის ყველას. Tragediats პოლიტიკურ საკითხად აქციეს რადიკალებმა. Კიდევ კარგი ეს სიტყვა ისწავლეთ რადიკალები. Კი, პოლიტიკური პასუხისგებლობაა ეს, როდესაც ამდენი წლის განმავლობაში ვერ შეგროვდა საკმარისი თანხა, ვერ მობილიზდა საკმარისი თანხა, რომ ვერტფრენების პარკი გაახლებულიყო. Თქვენი პოლიტიკური პასუხისგებლობაა რომ ასოცირების ხელშეკრულების მოთხოვნა მირვები ექსპლუატაციიდან ამოგეღოთ, ყურად არიყეთ. ძველი ვერტფრენების ჩანაცვლება გადაავადეთ პერსპექტივის გარეშე. მორიგი ტრაგედიის მოლოდინში. Რა გახდა Gudauris ტრაგედიის მიზეზი, ამას გამოძიება დაადგენს. Ეს იყო შეცდომა თუ ძველი რუსული წარმოების ვერტფრენის არასაკმარისი მანევრირებები, შესაძლებლობები რთულ რელიეფზე მუშაობისას. Ერთი რაც ახლა ვიცით, დროებით პარაპლანით ფრენები აგრძალეს, რაც იმას ნიშნავს, რომ თოკის გაწყვეტის გამო მთამსვლელობა აგრძალოთ, ან ასე, ყველა ექსტრემალური სპორტი. Პირველ რიგში მინდა რომ ის ჩემი შვილის დასახმარებლად მივიდა იქ არა ჩემი შვილის გამო დაიღო აი იმათ ოჯახებს თვით საფცირს უცხადი მე ჩემი შვილი აღარ მედარდებოდა იმათ რომ უსმენ უყურებდი რომ ადრეში ჩაცვიდა უბედ და ხალხი ჩემი შვილის გამო Paraplanit prenis instructoris deda usam zimrebs da bodish suhtis, Gudaurshi vertprenis chamovarnis shedegat gardatsrulebis, akhloblebsa da ojakhis tsevrebs. Momkhtaridan meore, glovis dges svadasva mnishnolovan kitkhvastan ertad aris umtavresi. Vis ekisreba pasukhizmgebloba am tragediis gamo. Khelisuflebam pasukhi natsilobrev ukve gakvtsa. Paraplanit prenebi agrdzales. Anu amboben, rom ar ikneboda paraplani da modzvelebuli sabchota vertprenits ar chamovardeboda. Zust mizezebs gamodzieba daadgens da imedia sazogadoebas simartles gaagebineben. Manamde ki ekspertebs miachniat rom sva faktorebtan ertad aris erti tavari. Tamamat sheileba itkvas gamodziebis datsulebamdets rom mnishnolovani roli am avia incidentshi ekneba modzulebul teknikas da sva gare faktorebi romelits sheileba iqos maprovotsirebeli an shemtkhovashi ar ikneba gadamtsqveti imiton ro chven sakme gvaqs eksploatatsiashi iset vertfrentan romelits agar ekvendebareba realuat eksploatatsias საქართველოში 30 ივლისი გლოვის დღედ გამოცხადდა. სახელმწიფო შენობებზე დაშვებულია დროშები. უბედური შემთხვევა გუდაურში გუშინ მოხდა. Მას შემდეგ რაც პარაპლანის ქართველი ინსტრუქტორი და ტურისტი ხევში ჩავარდნენ, მათ გამოყვანას მაშველები ვერტფრენით ცდილობდნენ. Საფრენმა აპარატმა ამ დრომდე დაუდგენელი მიზეზების გამო კატასტროფა განიცადა. ვერტფრენის ჩამოვარდნისა და აფეთქების შედეგად გარდაიცვალა 8 ადამიანი. Mașuelebi, echipajii წევრები და ორი ექიმი, დაიღუპა ტურისტიც. Mașuelebi paraplanistების დახმარებას საბჭოთა წარმოების მის ტიპის ვერტფრენით ცდილობდნენ. Სწორედ მსგავსი ტიპის მოძველებული ვერტფრენების ექსპლუატაციიდან ეტაპობრივად ამოღებას უკვე წლებია საქართველოს ასოცირების ხელშეკრულება ავალდებულებს. Ევროკომისია და ევროკავშირი გთხოვს უკვე წლებია რომ შევასრულოთ ეს მოთხოვნა. Ჩვენ ამას არ ვასრულებთ. Შაბათის ფორმულა ჯერ კიდევ 2020 წელს ხვებოდა რომ სამოქალაქო ავიაციის სააგენტო ვალდებული იყო 2019 წლამდე რეგისტრაციიდან მოეხსნა ყველა რუსული წარმოების საჰაერო აპარატი და რომ საქართველო ამ ვალდებულებას არ ასრულებდა. Машин самокалако авиаციის რეესტრში სულ 11 მის ტიპის რუსული ვერტფრენი იძებნებოდა. Აქედან 8 ბიძინა ივანიშვილის კომპანიის კუთვნილება იყო.
Didi albatobit, soret imitom rom, oligarchis vertprenem, sakartvelos droshis kvesh preni sašualeba. Da shesabamisat shemosavlis motana shezlebodat, sakartvelo mati registratsiidan mokhsnis vadis kidev ertkhel. 2021 წლამდე გადავადება მოითხოვა. Ევროპელებთან მოლაპარაკებების მიმდინარეობა მაშინ შაბათის ფორმულას ივანიშვილის კომპანიის დირექტორმა დაუდასტურა. Arsebobs shetakhmeba, romelis ithvalisinebda, ro dekembridan unda qopiliqo amogebuli 2019 წლის დეკემბრიდან. Იყო აგიხსნით, იყო ძველი ჩანაწერი, ნუ რა თქმა უნდა, შეცდომები იყო, ამიტომ სააგენტომ მიმართა ევროპაზე, მაგ საკითხი მიმდინარეობდა დადებითაც მიდის, ეგ საკითხი. Შეცდომის გამოსწორება მიწესება. მოლაპარაკების დასრულებამდე გააქვთ უფლება, რო იქრინო? რა თქმა უნდა. უკვე ყველანაირი ვადა ამოიწურა, მაგრამ საქართველოში მაინც საბჭოთა წარმოების ვერტფრენებს ვიყენებ. Თანაც მომატებული საფრთხის სიტუაციაში. Აქვე კიდევ ერთი კითხვა. Რამდენად გამოსადეგარი იყო ჩამოვარდილი ვერტფრენი მსგავსი სამაშველო ოპერაციისთვის? Ეს არ არის სამაშველო ვერტფრენი, მაგრამ არის რაღაცა ის შიგნით აღჭურვილობა დამატებული ამ ვერტფრენი, რომელიც ასრულებდა წლების მანძილზე სხვათაშორის ბევრი კაი სასიკეთო საქმეს გაუკეთებდა, მაგრამ კონკრეტულად რასაც ქვია სამაშველო ვერტფრენები, ის არის კონკრეტულად სამაშველო საგანგებო სიტუაციებისთვის, რომელიც იწყობა და რომელიც შეიარაღება ხდება და აღჭურვილობა ხდება სპეციალიზებული, რომ ჩვენ არაკვოთ, რო ყოლეყო ალბათ გამოიყვანდნენ, მე როგორც ვიცი არაკვოთ. 10 წელია შინაგან საქმეთა სამინისტრომ ვერ მოახერხა, რომ შეეძინა მაღალი დონის ახალი თანამედროვე სამაშველო ავიატექნიკა ვერტფრენი, იმიტომ რომ ყველაფერი რეალურად მიაქვს სახლში და არაფერი არ რჩებათ იმისთვის, რომ საზოგადოებრივი სახელმწიფო მნიშვნელობის ტექნიკა შეიძინო, რომელიც შეიძლება დაშიგდეს თითოეულ ადამიანს. თავიანთი ქვეყანა ხომ არ აინტერესებთ, მაგრამ თავიანთი ბედიც კი არ აინტერესებთ და რეალურად ფაქტი სახეზეა. ჩვენ არაერთი შემთხვევა გვახსოვს, იქნებოდა ეს ხანძრები, იქნებოდა ეს სხვადასხვა სამაშველო ოპერაციები, რომ თავად სამაშველო სამსახურის ეკიპაჟები რჩებოდნენ საშველი, იმიტომ რომ ტექნიკა, რომლითაც ისინი ატარებდნენ, სამძებრო იქნებოდა ეს თუ სამაშველო სამუშაოები, იყო მოძველებული. 13 ივნისის წყალდიდობა, ხანძრები და სხვა. ყველა ასეთი მდგომარეობის დროს ისმეოდა თანამედროვე ვერტფრენების არქონის საკითხი. ასევე ის, რომ სააკაშვილის დროს ნაყინი სუპერპუმების გამოყენება ხომ არ შეძლებდა ამ ტრაგედიის თავიდან აცილებას. შეიძლება თუ არა, ეგ არ ვიცი, მაგრამ ის სუპერპუმა, იმიტომ ქვია სუპერპუმა, რომ ის მართლა მაგარი აღჭურვილობა ჰქონდა, სერიოზული აღჭურვილობით იყო და ნავიგაციებით იყო და ნუ ძალიან დიდი საშუალებებით იყო აღჭურვილი. ორი სუპერპუმას ბედი განსხვავებულად განვითარდა. ერთი ლაფანყურის ტყეში ჩამოვარდა და ახლაც ართანას ხეობაში გდია. Მის ამოსაღებად სახელმწიფო შესაბამისი საფრენი აპარატი არ ყავს. უცხოეთში ქირაობა კი ძვირია. Მეორე ასეთი ვერტფრენის ბედი უცნობია. თუმცა ფაქტია, რომ ის არ გამოუყენებიათ არცერთი კრიზისული მდგომარეობის დროს. Უნდა შეიძინოს თუ არა საქართველოს თანამედროვე სამაშველო ვერტფრენი. საგანგებო სიტუაციების ექსპერტების თქმით, ასეთი კითხვა მხოლოდ ვერტფრენების რაოდენობაზე და არა საჭიროებაზე უნდა ისმეოდეს. აუცილებლად საჭიროა, ვინაიდან ჩვენ საქართველოში ტურიზმზე ვართ აწყობილი, მით უმეტეს და ამას თვითონაც იძახიან და არ მალავენ და სახელმწიფო მივდივართ იქითკენ, ამდენი ტურიზმია შემოსული და რელიეფი გვაქვს იმნაირი ყველა მიმართულებით საქართველოში, რომ საჭიროებს ერთი არა მარტო, ალბათ რამოდენიმე, ოღონდ ამაში ექსპერტები უნდა ჩაერთნენ, საზღვარგარეთიდან შეიძლება მოწვევა მაგალითად შვეიცარია, ავსტრია. ამასობაში ირკვევა, რომ მართალია შინაგან საქმეთა სამინისტრომ 10 წელიწადზე მეტია ვერ შეიძინა თანამედროვე ტექნიკა, მაგრამ ორი თანამედროვე ვერტფრენი იყიდა საქაერო ნავიგაციამ. რისთვის? Მათ შეიძინეს ორი ვერტფრენი ევროპული ტიპის მაღალი სტანდარტის მქონე ევროკოპტერები და დღეს ფაქტიურად ამოგზაურობენ ტურისტებს, ანუ საქაერო ნავიგაციამ შეიძინა ჩვენი ფულით ორი ვერტფრენი, საკმაოდ ზუიადღირებული, საკმაოდ მაღალი დონის, გადასა შემდგომ კერძო შეპესეს, რომელიც ასევე იგივე პირებთან ასოცირდება, რომელი პირებიც არიან გადაწყვეტილების მიმღე პირები, როგორც საქაერო ნავიგაციაში, ასევე სამოქალაქო ავიაციის სააგენტოში, და აღნიშნული კომპანია ემსახურება ტურისტებს და ამის სანაცვლოდ იღებს კოლოსალურ შემოსავალს. Დაუბრუნდეთ პარაპლანისტებს და მათ და მის სახელმწიფოს დამოკიდებულებას. გუდაურში მომხდარი ტრაგედიის შემდეგ პირველი, რაც ხელისუფლებამ გააკეთა, აკრძალა პარაპლანებით ფრენა.
albat regulație psați miireben. Tumța manam de am temit arda interesebulan. Arți ori cu iris țin da interesebulan, rodesați gudaur și am zapuls pirueli paraplani ceam o arda. Arada regulație bizdața se bistuis paraplaniste masahem țipos adreț mi martes. Beurger condamnă martorii, ce se va mișca organul de bistuit, beurger cu gangheului, sa kitri, samokala cu aviații sagan, justiții sa ministru sagan, schoada cu usaptoi, bi sam sahuri sagan, mitrosom, tvenii se dat sa kitri puls. Businessia, da, businessma, ta visite, da, i regulire, ta vida, moice striget. Vert, vert, prenebii rides, vert, regulație, bi da, acces, șemtovis, meoret reski, vert, paraplanis, cartul instructor, tanertat, gadmon, tari, pakistanis. Mokalakis ojakhshi atobines oficialurat gardatsuli turistis bedi. Paraplanebtan gavcherdit, ar gvitkhres rom shansi 50-50-ze iqo. Cher chemi shvili daeshva, shemdeg me da shemdeg chemi kmari. Amindi kargi iqo, magram utseb karma daubera da daejakha. Shemdeg ra moxta ar vitsi. Shemdeg sastrapo movida, gamoqanas ver akherxebnen. Gadaqda vertprenis gamozakheba da ramdenime tsuchi vertprenits movida. Shemdeg davinakhe rogor gamovida mtsqobridan da apetkda. Aravin araphers gveubneba. Chemi kmris xeuli ar minakhs. Oficialur დადასტურებული ინფორმაცია არ გვაქვს. Გარდაცვლილი პაკისტანელი ტურისტის მეუღლე პოლიციაში გამოკითხვაზე მხოლოდ დღეს, დღის მეორე ნახევარში დაიბარეს. Ამ დრომდე შემთხვევის ადგილზე მიდის საძიებო სამუშაოები. Უცნობია ამოღებულია თუ არა შავი ყუთი, რომლის გაშიფრის შემდეგაც კატასტროფის შესახებ უფრო მეტი დეტალი გახდება ცნობილი. Საქართველოს უკვე ტრაგედიების ქვეყანად იქცა. Მძიმე დღე იყო ხუთშაბათიც, როდესაც